Առասպիրոս Արմենդոդա արմային ինտերեսը და ერთი ბედის ასახვა ყოველთვის მინდოდა ეს გადაკვეთები. აი ეს მაინტერესებდა ყოველთვის, აი როგორ იკვეთება სხვა ადამიანის ცხოვრება შენში და შენ მათში. და საერთოდ აი ბოლო ხანს იმ დასკვნამდეც მივედი რომ აი თუ არსებობს რაიმენაირად მარადიულობა, აი ეს ამაში, აი შენი განფენილობა სხვაში და სხვათა შენში. Aí essa aí maradiuloba aí sadamianebi vin tsavidan isin dges chemshi arsebeben da kidevi arsebeben mere chems shvilebshi shvilebshi da as megobrebshi megobroba aris zalyan mishnolovani ramde aí ak mindo chemtu zalyan mishnolovani ipo aí ori akhalgazrdis siqvarulis tema mati siqvaruli romelis ari datvirtuli vnebit chkhubebit uarqopit da sherigebit საბოლოოდ მაინც მგონია რომ მაინც მასშასადამე არ არსებობს დაშორებები, არსებობს ერთი დიდი შეხვედრა. აი რაღაც მინდოდა ეს პოზიტიური მომენტი, რომ მაინც შეხვედრა ჩვენი ცხოვრება. მიუხედავთ იმისა, რომ სულ დანაკარგებია, სულ რაღაცას კარგავ, აი ყოველ წუთას კარგავ ადამიანს და კიდევ რაღაცას, რაც შენში იყო და წავიდა. და მაინც მინდა ვიფიქრო რომ თავარი მაინც არის შეხვედრა და ეს ბროცკის შესანიშნავი სიტყვები მასშასადამე არ არსებობს დაშორებები, არსებობს ერთი დიდი შეხვედრა. აი მე ამის მართლა მჯერა, რომ ეს ცხოვრება მაინც შეხვედრაა.